მაინტერესებს ყველაზე უცნაური რა გინება გაგიგიათ? რა გინება? კაი. გოგოებისგან გამიგია. აბა. მამაჩემი ჯიბზე შემოვსრიალდიო. ყველაზე უცნაური რა გინება გაგიგიათ? რავი. აი დედაზე გინება. ხო, აი მაინც აი როგორი? აი ახლა როგორ დავაკონკრეტო? თვითონ სადაც. აი ვის შევაგინებ? ვინმეს, აი ვისაც თქვენ გინდათ. მაშინ ჩემი მევალეს დედაც. რა ვიცი, გინება ათასნაირია რა, რას გაიგებ? აი და ყველაზე უცნაური? ნუ ხო არ ვიტყვი უცნაური რაც არის რას. იცით, მე ისეთი სკოლა გამოვიარე გინების, რომ 16 სართულიანს ეხლავე დაგიხატავთ. ამიტომ ჯობს მე არ შემეკითხოთ რა. ალბათ საკუთარი დედის. როგორი? აუ, აი ეხლა უნდა შემაგინებულო. რა მაგას როგორ ვიტყვი რა? კარგით, მადლობა. კიდე გითხრა. ანუ თუ გინდათ ვინმეს უთხარით? ვინმეს არა, უბრალოდ ვიტყვი. კი ბატონო. შვილი ვიყო რა, კი ეგეთ რამე? არა, არა, მაგე არ ვიტყვი. ვიყო რა, გია? რა ვიცი, დედის გლანდები მაგალითად. ესე რომ შეუგინებიათ გამიგია. ყველაზე უცნაური რა გინება გაგიგიათ? ცხოვრებაში რაც გინებაა, ყველა უცნაურია შილო. მამის მსხალი შეაგინეს ერთხელ სოფელში ერთ-ერთ ადამიანს. პატრონის, არა, დედის ცოლი, კი. დედის ცოლი, ანუ დედის შეგინება გადატანე. ისა მამის ცოლი უფრო სწორედ. ცოტა და ნუ მამის ცოლი დედის შეგინება გადატანეთ.